რა ხდება აზა ხომ მშვიდობაა? ლიასთან ვიყავი. მერე მომისყიდა თავისი ჭკუით. რას ქვია მოგისყიდა? შენი ქმარი ვნახე. რა? კარგი რა ნინო, გეყოფა. რა მეყოფა, მამა, რა მეყოფა? ყველაფრის მერე რაც გააკეთა, რატო უნდა მენახა გამოგებინა? ქმარია შენი და იმიტომ. აღარ არის. გამოყლებდი ბიჭო. რა გინდა ბიჭო რა? სურათებს იღებდნენ, მეც იქ ვიყავიტო. კაროჩი რა ნომერი მომეცი რა მაგდი. კაი რა ნომერი არა ის, გაჩერდი. როგორ ვერ გათვალე რომ პროკურორი მოგაწვებოდა? რა ვქნა, არ მეგონა ეს საქმე თუ ასე დაინტერესებდა ბატონო ამას რა გავაკეთო? არ გეკონა. ბებო რა ქენი გავსე უკვე ყოლაბა? ჯერ არა, ცოტა დავჭა და გავავსე. ხოდა ამ შაბათ-კვირას წავიდეთ და ვიყიდოთ ბოტასი. Yes. თუ დაგაკვდა მე დაგიმატებ. აი. და ერთი წუთით მოდი რა. რა იყო? ერთ წამს მოდე. ბებო ბოლომდე შეჭამე. რა ხდება მაკა? და ნუ ეუბნები რა ბავშვს ეგეთ რაღაცებს. როგორ რაღაცებს? აი ბოტასზე. რატო ნუ ეუბნები? იმიტომ რომ არ გვაქვს ახლა საშუალება, აქვს ფეხზე ჩასაცმელი. რა აქვს, მაკა რა აქვს? ბავშვს ერთი წელია ერთი ბოტასით დადის. ლამის ძირი გავარდეს. კაი რა დედა რა. უნდა მაგას კაი რა. ლიზა წავედით. ლიზიკო, ბებო შეჭამე ბოლომდე? არა, არ მინდა რა. სადგილი იყიდა. რა ვიყიდო? რავი რაც. რაც მინდა ვყიდულობ და აღარ ჭამთ მე. გამარჯობა. ლეილა ვარ მე თქვენი პაციენტი. გმადლობთ, კარგად. თქვენ როგორ გიკითხოთ? ცუდ დროს ხარ გირეკავთ? იცით რაღაც მაინტერესებს. მოგძანდით? გამარჯობა ქალბატონო ლია. გამარჯობა, მოგძანდით. გამარჯობა. დაბძანდით. გიბარებდით? კი, გიბარებდით. აბა როგორ მიდის საქმეები? კარგად. დღეს ბევრი პაციენტი ყავთ? როგორც ყოველთვის. არ უჩივით ნაკლებობას. აბა მე რატომ მომდის ცუდი ხმები? რა ხმები? რა ვიცი, აი ვიღაცები უკმაყოფილოები არიან. ჩვენ ქალბატონო ლია. მე მგონი არასწორად მოგიტანეს ენა. კარგი რა აზარა, ძალიან გთხოვა. შეგიძლიათ მითხრათ, რა არ მოგწონთ, ან რა გაწუხებთ? აზა, ხელფასის მომატება რომ თხოვე, ხო მოგიმატე?
ამაზე მეც ვერავინ ვერ მოგიმატებდა. ხო იცი დიტომ რა მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში ჩააგდო კლინიკა. შენზე უკეთესად ეს არავინ არ იცის. კი, მაგრამ მამან ჩვენ კისერზე რატომ უნდა გადაიაროს? აზა, შენთვის რომ ისევ გამომუშავებით გადამეხადა ხელფასი, მაშინ სხვა ექიმებს დააკლებოდათ ფიქსირებული. სხვებს რატომ უნდა დააკლდეს? იმიტომ რომ დიტომ ძალიან დიდი ვალი დაუტოვა კლინიკას და ვისაც არ გჯერათ, შეგიძლიათ წახვიდეთ და შეამოწმოთ. მოხვედით, რამე მთხოვეთ და არ დაგეხმარეთ? არა, ქალბატონულია, მაგას როგორ ვიტყვით? არა. რა ვიცი, მე ყველაფერი ისე მინდა გავაკეთო, როგორც თქვენთვის იქნება უკეთესი და თუ არ დამაფასებთ, ერთად ვერ ვიმუშავებთ მაშინ. ძალიან კარგი გეგმები მაქვს. რა გეგმები? რა და ყოველთვიურად მინდა დაგერიცხოთ ბონუსები. მინდა რომ გქონდეთ პრემიები. მუშაობთ ამაზე მე და სოფო. მაგრამ ეს ესე მარტივი არ არის, ცოტა დრო მჭირდება ამისთვის. და ეხლა თქვენც თუ ესე ამიბუნდით და ამიჯანყდით, არაფერი არ გამოვა მაშინ. მართალი ბრძანდებით ქალბატონულია. ძალიან კარგი, მე მგონი ყველაფერი გავარკვიეთ, ხო? ნამდვილად. ხო და ამის შემდეგ, როცა რაიმე პრობლემა გექნებათ, მოდით ჩემთან მითხარით და ყველაფერი ერთად გავიაროთ. გასაგებია? გასაგებია. კარგით, მაშინ წადით ახლა და საქმე გააგრძელეთ. მადლობა, კარგად განდებული. კარგად იყავ. ახალდის. გია. ნახეთ, თამა. რას ვიზამთრით? ანუ მოგვარებულია. ძალიან კარგი, ნუ მეც ვფიქრობდი, რომ აზა ესე არ დაწყნდებოდა. არა, ეხლა ექიმები საბუნტება არაფერში არ მაწყობს რა. აი ხა ცოტაც და უკვე ჩემი საქმე ბოლომდე გაირკვევა და მე სოფო აი მართლა არავინ არ იქნება უკმაყოფილო. არა, ლია, დარწმუნებული ვარ, რომ მართლა შენ აგირჩევენ. ნუ სავარაუდოდ მეც ასე მგონია, მაგრამ ნუ მაინც არავინ არ არის უკმაყოფილო შენით. საბუთები ამომიტანა. კი, არა თქმა უნდა. მაჩვენიება. შემოდი. შეიძლება? როგორ ხარ? შენ როგორ ხარ? რა. მადლობა ხარ? ხო, ვიქადრე წამიდე და ჯერ. ყავას და ლეო? არა, მადლობა. ისმინე? ხო. შენთან მაქვს სერიოზული სალაპარაკო ეხლა დაჭირა. შვიდობა? კი. მოკლედ. ბევრი ვიფიქრე. და რამე ახალი ბიზნესი მინდა დავიწყო. სალონის გახსნა მინდა. რა სალონი? სილამას სალონი. შენ? ხო, ოღონ შენი დახმარების გარეშე მე ვერაფერს ვერ შევძლებ რა. აბა, მე რა შენ დაგეხმარო? ყველაფერში. ნუ შენ იქნები იქ ყველაფერი სალონის მართველი. მე პროსტა ფულს შავდებ, ჰა? არა, მე ზაზარ ჰანაერად უნდა მართო სალონი. რუსუდანთან მუშაობ. ხო, მაგრამ წამოხვალ იქიდან რა პრობლემაა? არა, ეგრე ვერ წამოვალ რუსუდანისგან. და თან ჯერ ისე სალონის გახსნას ძალიან დიდი ფული უნდა. ვიცი ხო, სესხს ავიღებ. რამდენი სესხი შეიძლება იყოს? ხო, მაგრამ ისმე ძალიან კარგი ფართი ვნახე ჩემს ახლობელს აქვს რა, ძალიან კარგი ადგილას. ხო და თან იაფია და თან ქირას დაგვაცლის რამოდენიმე თვე გესმის? მაგრამ მარტო ქირა ხო არ არის რა? ვიცი, მაგრამ ნუ გარკვეული ხარ შენ ახლა, რა, შენ მიხედავი ყველაფერს რა. არა. რუსუდანს ეგრე ვერ მოვექცევი. აი, არა, რა არის საწყენი ახლა? თვითონ ხო აქვს სალონი, არა, მარტო თვითონ ხო არ უნდა ქონდეს სალონი ახლა. არაფერი არ არის საწყენი მაგ რა. არა ხო, მაგრამ კაი, მე ვიცით მის შეჭრა და ფრჩხილების გაკეთება, მაგრამ ხა სალონის მართვა არის სულ სხვა, რაღაც რაც მე არ ვიცი. ხო, ვიცი, მაგრამ ამდენი ხანია მანთხარა რა. ხო ხედავ რა რუსუდანი როგორც მართავს ამ სალონს რა. არ გაგიჭირდება დამიჯერე. თან ახლა თუ რამე იქნება რჩევას, კითხავ რუსუდანს, ისიც დაგეხმარება დარწმუნებული. არ ვიცი ასე. კაი, დამიჯერე, რაც ოდნა უნდა, ძალიან კარგი ვარიანტია. თან სადაც არ გავიკითხე, ეს სალონი ტოვებს თუ მუშაობს, ძალიან კარგ მოგებას ტოვებს. ჰა? არ ვიცი, აი ხა რა უნდა გიპასუხო, ვერ ხვდები. დამიჯერე რა, ძალიან კარგი ვარიანტია. თან ჩემი და შენი იქნება ეს სალონი მარტო. მე და შენ ვიქნებით მარტო, ჰა? არ ვიცი, მიჭირს ხა, ვერაფერს ვერ გეუბნები. კაი, მისმინე, დაფიქრდი, კარგ ვარიანტს გთავაზობ. დაფიქრდი და მითხარი პასუხი. კარგი, მოვიფიქრებ. ო. და ხა გავიდეთ თან დამოგვიანდება, ხო? ხო, წამოყვან. კი, აბა, რას მაშინ გამოვიცვლი ორი წამი დამალვა და მოვა. კარგი. როგორ ახლა დარიო?
როგორ უნდა ვიყო? რა იყო ხო არ ნერვიულობ? რა არ უნდა ვინერვიულო? საგან ნერვიულებს როგორც შევხვდით ისე იქნება ყველაფერი. რაღაც არ მგონი. ბატონო? არ მგონია მეთქი. ბატონო. რა ციხეში უნდა დავამთავრო სიცოცხლე? ბატონო დამთავრო ციხეში დარია. როგორც შევხვდით ისე იქნება ყველაფერი. ბიჭო, გაჭირვებული ვარ, სულელი კი არა ვარ. შევხედე რაც მოხდა სასამართლოს. არა დარია. მომისმინე, სასამართლოზე ასე ხდება. პროკურორის საქმეა მაქსიმუმი მოითხოვოს, ჩემი საქმეა მინიმუმამდე დაყვანა. ესმის? რაღაც არ გამოგდის ეს საქმე შენ კარგად. დამიგდი ახლა ყური. იმენს გადაეცი, მე ყველაფერს ვეთქვი. ვერ გავიგე? ძალიან კარგად გაიგე. შენ ხო იცი რომ ამის მერე სხვა რამის გამო ჩავსვამენ ციხეში. იცი სულელი კი არა ვარ. მე? რა განსხვავებაა სრულჩვენებისთვის ჩამსვავებ თუ მკვლელობისთვის? დარია. რამე სისულელი არ გააკეთო. დამშვიდი. და ყველაფერი ისე იქნება როგორც დაგვერდით, კარგი? თქვენ არ გააკეთოთ სისულელი და მეც არ გავაკეთებ. ისე რომ იცოდე შენ, სრულჩვენებისთვის უფრო ნაკლებს მომიშია. ახლა კარგად მომისმენ. შენ უფროსებს გადაეცი, დროზე გამიყვანონ აქედან, თორემ ყველაფერს ვიტყვი და ეს პული საერთოდ ფეხებზე მგიდია. კარგი, გასაგებია. დამშვიდი. გვირდები, შემდეგ სასამართლოზე ყველაფერი მოგვარდება. იმედია. გამარჯობა, ლიზი, როგორ ახარ, დედა? კარგი, თქვენ? რა ვიცი, რამე შე. ბებო ხო სახშია? კი, აკეთო შემოდი. ანა, რა შვები, როგორ ხარ? რა ვიცი, არა. შე როგორ ახარ? რა ვიცი, მეც ვარ არამე შევსე. რა არის სადილს აკეთე? არა, რა სადილს ბავს კარტოფილს უწავ. ხო შეჭამ? არა, მე ვჭამე უკვე. რა შვება ქეთუნია რეკავს? აი მე ყოველ დღე ისეთი კმაყოფილია, ძალიან მოწონს იქაური. მოეწონე ბაბა, რა იქნება? მაკაც სამსახურშია? არ მოსულა ჯერ. რა შვები წამლებს ვა? სვამ. მერე მშველი? რა ვიცი, ნანა, მე მგონი მშველის ცუდად აღარ გამხდარვარ და ალბათ მშველის. ხო არ მოგეხმარო? არა, რა თმინდა, ხ კარტოფილი თუ ვეღარ გავთვალე, წასულა მართლა ჩემი საქმე. დათოსი რა ისმის? არაფერი ველოდებით ამ სასამართლოს და ვართ ესე. აკაკი რას ამბობს? რა ვიცი, გვაიმედებს ყველაფერი კარგად იქნებაო. ხო და ყველაფერი კარგად იქნება. ხო იცი, აკაკი ტყუილად არაფერს არ იტყვის. მართლა ძალიან კარგი ბიჭია, იცი? გადასარევი, ეგრო გვეხმარება, არ ვიცი, ნანა რა. ხო და ყველაფერი კარგად იქნება. შენ მთავარია არის ნერვიული. რა ვიცი, ღმერთი მაგნას. ნანა. რაღაც მინდა გთხოვო. მოკლედ ეს წამლები მიმთავრდება. მაკას ხელფასი ჯერ არ იქნება. ჩემი პენსია კვირას დაჯდება. და რამე ფული ხო არ გაქვს რომ ასეს ხო? ლილა, აი გეფიცები უკაპიკოთ ვარ ახლა. იცი რა, რუსუდანი კვირის ბოლოს მომცემს ფულს და შენ მანამდე იქნებ ვინმესგან ისეს ხო, მე აუცილებლად მოვიდა. არა, იყოს არაუშავს, კვირას ჩემი პენსიაც იქნება. მე რა ვთქარითი დაგეხმარა. ეხლა რა სიზავ არა გაქვს და ხო არ გააჩენ. და წამლები რო გაქვს საყიდელი? არაუშავს რაღაცას ვიზავ. კარგი ლილა, გავალ მაშინ მე რა ვაკო უნდა მოვიდეს და ვასადილო. მიდი. ლილა, იცი რა, რამე თუ მოვიფიქრე ფულთან დაკავშირებით, გეტყვი, კარგი? აი, ეხლა ნუ ვიფიქრებ მაგაზე ვიშოვი რამეს. კარგი, წავედი მაშინ და შემოგივლი მე. აი, ნანკა. კარგად შემოკარგო. კარგად. აი, დედა. ვაიმე. რა გჭირს? არაფერი ბებო, ნუ გეშინია. წყალი დამალევინე.
მანას ხო არ გინდა დაუძახო. არა ბებო, არაფერი არ ნერვულობ. ჭვალი ეტყობა გამიცივდა. ამიდი ბებო მინდა. საყიდლებზე ვიხარ. საყიდლებზე? ნახე რა გიყიდე? ეს რა? მაისური? მიდი ჩაიცი. რა მაგარია. ხო მოგწონს? კი, ძალიან. ხო კარგად გექნება. კი, ჩემი ზომა. იცი რა, მე შევთანხმდი თუ რამე არ არის, მივიტანთ გადავცვალ. არა, ჩემი ზომაა. ჩაიცი რა დედა, მიდი რა მაგახერა. კაი, მერე ჩავიცი. გეხვეწები რა. ჩემი ზომაა, ნახე ზუსტად. კარგი. უი, საჭმელები გიყიდე ყველაფერი, რა ჩინ გიყვარს და ეხა გაგიკეთე, ხო? არა, წეღავ ჭამე ზუსტად. არ გშია? არა, არ მინდა. დედა და ჩემთვის რა ვიყიდე? რა? თავაიწყდა. ნახე რა ლამაზია, ხო ძალიან ლამაზია. კი, ძალიან მიხდება დედა. ხო, აი თუ დავინახე მივხვდი რა ჩემია. კი, დედა, ფული საიდან ქონდა? მამას დატოვებული ნახატი გავყიდე. რა? ხო და გამიკვირდა, აი დღესვე გაიყიდა და ისე კარგ ფასად. რა იყო, მოხდა რამე? არა, არაფერი არა. კარგი. მე ხამას ჩავიცვამ და შემოფასე. კარგი. კაი? კარგი. აბა, ძალიან გიხდება. ხო არა? კი. ხო. ეხა მე თედოსთან მივდივარ, ექიმთან და მალე მოვალ მაშინ. ხო, გამოვიცვლე მე წამოვალ. არა დედა, საწამოხვალ ვერ გავიგე. მე თვითონ წავალ და მოვალ. გამოყვებოდი არ მეზარება დედა. არა დედა, მარტო ხო ვიყავი წასული, ხო მოვიტანე რაღაცები, არაფერი არ დამემართება. შენ სადმე წადი ამ ხანაგებთან, არ ვიცი რამე. ცოტა გაერთე. რავი, კაი. სახში იქნები თუ წახვალ? რავი, ჯერჯერობით სახში ვარ. კაი, ჩემო სიხარულო, მალე მოვალ მე. კაი. ალო. ანი, კერესა ვარ, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? რავი ვარ. რამ შეგაწუხა? რავი, რაღაც მინდა რო გთხოვ. გისმენ? ჩეპეს ურეკავ და ტელეფონს არ იღებს. და გეხვეწები შემახვედრე რა. ჩეპეს რო არ უნდა შენინახვა? ხო, ვიცი, მაგრამ უბრალოდ ლაპარაკი მინდა, მეტი არაფერი, გეხვეწები რა. არ ვიცი, ნახეთ. გეხვეწები რა. კაი, შევეცდები. ჯიგარი ხარ. კაი, მოკეთ მესთან დაგირეკავ და გაგაგებინებ. როდის? არ ვიცი, დაგირეკავ. კაი. შენ ხო ხარ კარგად? მე კი. კაი, გელოდები. კაი, მიდი. კი. წამოვალ აუცილებლად. ძალიან გამიხარდა მართლა. მიდი, კოცნი, მეც მიყვარ ხარ. მიდი. ვინ იყო? ჩემი კლასელი. რაომე? რავი, კლასის ბანკეტია და ვიკრიბებითო. აჰა. მე ჯერ მე არ უნდა მკითხო? კი? მე რა თაზლო პასუხს უჩემოთ? არ მიშვებ? არა. კაი, რა სირცხვილია. ჩემი კლასის ბანკეტია და როგორ არ წავიდე? შენ რამის ლაპარაკობ ბეგაგი? არ ამიტლიკინდი აქ? თხოვ რა. ჩემი კლასელები იქნებიან უცხოები არა? შენ არავერ გაიგე? გეხვეწები. ხო, კარგი. თუ დაიმსახურებ გაგიშვებ. მართლა? კი. ძალიან გამიხარდა მართლა. ოღონდ მეც წამოვალ.
რა? ყოველ მარტო ხوار გაგიშვა. ჩემი კლასელები იქნებიან უცხოები არა? ხო რა, ეხლა შენ ტრაციან კლასელებთან ერთად თუ წამოვედი, მადლობა თქვი რა. არ მომინდო მაგ მარტომ გულაობა გოგო. გააკეთე ლექცია. არა. შენ? კი, მეორე მაგ. აუ გვიანობამდე ხარ ხო დღეს? დღეს მაგ ძიმე დღე. აუ ლევან. ო. რა ვფიქრე იცი? აბა. საბა ხო არ გავიყვანოთ რამოდენიმე დღე ქალაქგარეთ. ო, ჩვენი ეზრე. ო, საბასთვისაც კარგია, ჩვენთვისაც კარგია სუფთაჰაერი. თან იცი რამდენი ხანი არ დამისვენია. მეც. საწოვიდეთ. სურამში. სურამში? კაია სურამი, ბორჯომით შეიძლება. და საბასთან ერთად გადავწყვიტოთ მოდი, ხა? საბა ყველგან წამოვა შენთან ერთად დიდი სიხარულით დამიჯერება. საწოვიდეთ მოგეთ, რა გადავწყვიტოთ. მაშინ მოდი სახში მოვილაპარაკოთ. კაი, საბასთან ერთად. გამარჯობა. დაშვებით, როგორ ხარ? კარგად. აი ლექციაზე შევდივარ ახლა. შენ? მე უნივერსიტეტის საღამოს ვამზადებ. ვაწყობ. ხო და ტვინი მაქვს ადუღებული არ ვიცი ვინ სადავსვა, ვინ რა გააკეთოს, მოკლედ რა. და ჩვენ შეგვიძლია დახმარება. კი. ლევან, შენ შეგვიძლია. მე? ხო, ლევან. მოკლედ საღამო უნდა წაიყვანო შენ. არა, რას ლაპარაკო. რა გინდა? არა, კაი, ხო იცი რომ არ მეყვარს ეგეთი რაღაცეები. კარგი რა ლევან, რა სხვა ვერავინ ვერ მოვიფიქრე, არ გამაგიჟვრე ხა ძალიან მთხრი. კაი და რატომ მე რა? ვინმე სხვა ხარ ხო? კარგი, ნუ დღეში 4 ლექცია მიყავს, 5 ლექცია მიყავს და ეს ერთი საღამოს საყვანა რა მოხდა? არა, ლექციის საყვანა სხვა არის და საღამოს საყვანა სხვა არის. კარგი ლევან, თან სტუდენტებს ძალიან უყვარხარ. თანაც სტუდენტებს ძალიან გაუხარდებათ. ლევან. სტუდენტებს საერთოდ არ აინტერესებთ ეგ საღამო და მით უმეტეს მე მაგის წამყვანი. ხო და შენ რომ წაიყვან, მერე დაინტერესდებიან. ლევან, თან მაგას სტუდენტები ხომ არ იქნებიან, არა იქ მოწვეული სტუმრები იქნებიან, ლექტორები იქნებიან, პროფესორები იქნებიან. ლევან, მე ამას შეზღერდა ვერავის ვერ ვანდობ. ლევან. ხო, კარგი. იქნები წამყვანი. ესე რა ლევან, ესე რა. ნუ ერთი პრობლემით ნაკლები. კარგი, გავალ მაშინე. საგვიდი ხარ? მამა ჩემთან რაღაც საქმე მაქვს და გავავლი. კაი. ნახავთ ის. მოკლედ. ლევან, რა უნდა გააკეთო ახლა შენ? რომელ საათზეა? ძალიან გადავიღე. ძალიან. ისე შენ და სალი ერთად რატომში წავ? რაღაც პრობლემები ქონდა და გადმოვიდა. მაგრად ერთობით, ხო? ძალიან, აი ძალიან და სულ ჩემთან ერთად რა ცხოვრობდეს, ჩემზე ბედნიერი არავინ არ იყო. ის ცხოვრობს მე. მე მიდიხარ აქედან სადმე? კი, ერთი გოგო უნდა ნახო კიდე და მე. საათში მივდივარ, ჩემი სერიალი საფრენ სეზონი დაიწყო და უნდა ეჭვი დავუყო. შენ არ უყურებ არაფერს? არა, რაღაც ვერ დავიწყე. სერიალი? ხო. კაი, გადავ დღეს მოგცემ ძალიან კაი სერიალი, სკიმს და უეჭვენებს რომ მაგრად მოგეწონა. კაი, მოვედით. აქ ცხოვრობ? ხო. მეწოდინება წინ როცა არ ნახავ, სად მომივიდე. კაი, მეწოდე სალის და მორეკავ და აღავ. ხო. ხო, რა შვები? კაი, მაშინ მე ავალ სახში. კაი. ხო. მამამის საერთოდ არის სადღაც და ჯერ არ მოდის. მე კიდე მეგონა რომ მალე მოვა და დაველოდა ვიცხო. რატომ? რა ვიცი. კაი, წავედი. კაი, დროებით. სახში რომ მივალ მოგწერ. კარგად. დროებით. სერიალის ლინკი გამომიგზავნე, ხო? ხო, კი. აი. ალო. აუმარჯოს. არ მესმის. ესმის ახლა. კი, რომელი ხარ?
თორნიკე ხარ შენ? კი, მე თორნიკე ვარ და შენ რომელი ხარ? იკა ვარ მე. იკა? ხო, ზალი შეყვარებული. ხო, გაუმარჯოს. კარგი, შენი და ზალის სურათები ვნახე რა და ავერთი მითხარი რა ხდება. არაფერი, რა უნდა ხდებოდეს. ბიჭო, მომისმინე ბრატ, ზალი არის ჩემი შეყვარებული რა და მაგრამ სიამოვნებს ამ თქვენ ფოტოებს რო ხედავ ფეისბუქზე. ანუ გავიგე, მაგრამ მე სალისთან მეგობრობ. და რა ისეთი არაფერი არ მოხდა, უბრალოდ სურათი გადავიღეთ, რომ გაბრაზებული ყავი რა. რო გირეკავ ესე იგი მოხდა, ხო? მომისმინე, სალი ჩემი მეგობარია. კარგი, მომისმინე ბრატ, მეგობრები ხარ რა ხარ ვაფშე იგი არ მაინტერესებს რა იქ სურათები არ მს იკაც მამა მომისმინე. მე და მოდი გაისვალისწინე ხო? ხო და ეხა მეც გეუბნები, მომისმინე სალისთან მეგობრობ და იდეაში მე რო იცოდე თაკო მომწონს და სერიოზულად ვფიქრობ ამ ურთიერთობაზე და სალისთან მეგობრობ. რა ვერ გაიგეთ? მოიცა. თაკო? ხო, თაკო ჯერ არ იცის რა. გასაგებია ძმაო, გასაგებია. ხო, კარგია. აი ძმაო, არ ვიცოდი. ხო, ეგ არაფერი ეხლა, მამეთ შენ სადგილზე მეც იგივეს გავაკეთებდი, მაგრამ ჩემც ხო გაიგე რა. აი ბრატ, მაშინ ჩვენს ავაპარაკო აღარ გვაქვს. კარგი. მალე მოვა. სულეო, ყოდა შემოვიდა. და როგორი ხმა ქონდა? ჩაოლებრო როგორი ხმა? რაღაც არ მომწონს ეს ბიჭი რა, ვერ გათვალა ბევრი რაღაცები. არ არის ცუდი ადვოკატი, რომას მოვა, ნახოთ დაილაპარაკებს და ნახოთ შევხედოთ. მოდი. შეიძლება ბოდის გიფტით გავოდინეთ, სხვა კლიენტსაც შევხვდიდა. რა ხდება? არიერი იმუქრება. ეგრეც ვიცოდი. ეგრეთ მოიცადე ახლა ერთი წუთით. რა მინდა? თუ არ მიშვენით, ყველაფერს ვიტყვია. შველას რაზე ძაფერს? რატო როგორც დამბერდით, ცოტა მომცემ და მალე გამომიყვანეთ, თორე ვიტყვი ფულის გამორუჯდებიო. ბიჭო, ვის გადავეყარეთ ამ ინტრიგანს, ა? აბა. მოიცა, კარგი, ხარ რას ფიქრობ? სიმართლე გითხრა, არ ვიცი. გუშინ პირდებოდი ყველაფერს მოახერხებო? ტარიელის ასეთ შემოbrunებას არ ველოდი ბატონო რა. რა ასელოდები საერთოდ. ეს პროკურორიც როგორ გვაწვება? დიდი შანსია წავალოთ პროცესი. აუ ის დააფქავს ყველაფერს რა, ვახო რაღაც უნდა მოვიფიქროთ რა. არ ვიცი. სერი პროცესა გე? ხო არ მოგატყუებთ რა. არის შანსი რომ წავაგოთ და მე იმას ვინ გააჩვენებს. ფული არ მინდაო? არ მინდაო. მირჩევნია ცრუ ჩვენებისთვის ცოტა ხანი ჩავждე ვიდრე მკვლელობისთვის მთელი ცხოვრება. ხო. ადვოკატი ხო შევცვალოთ, ა? აზრი არ აქვს რა მოწმო. აბა რა ვქოთ ახლა უსმინოთ როგორ მოყვება ყველაფერს? რაღაცას მოვიფიქრებთ რა. აი რა ვახო რა რას მოვიფიქრებთ? იმან თუ ლაპარაკი დაიწყო, მაგარ ცუდ პონჩი გაიჩნდება ტატოე. დაიჭერე. და არ ჩვენ კომპანიას დაადგება კაი. ვიცი. კაი, წავდი ახლა შენ და დაიკავშირე. კარგი. და მე რა გავაკეთო? არაფერი ხოლმე დაგირეკავ და ჩემს აზრს დავიღე. შევაბიდე. ატوار მოსვევინებ ადვოკატსა. ხო და ვერ გაართოთ რა. აზრი არ აქვს რა მას. ისიც ვერაფერს ვერ გააკეთებს სხვას წარმოიდგინე. ну ისა აბა ჩვენ რა ვქნათ? რაღაცას მოვიფიქრებთ რა. იმ პროკურორს ექნება ალბათ რა. კი. რაღაც ლაკა ყველას აქვს, მაგრამ ახლა ესე უცებ იმ მომძებნოთ, ა? მომძებნეთ. შენი იმედი მაქვს. დალე. აულო.
ნინი. როგორ ხარ? როგორც ხედავ შენ? მე კარგად. როგორ მიდის საქმეები? კარგად. მალე ადგები? ხო რა მეუნებიან მალე. ძალიან კარგი. შენი ნახვა მინდოდა მაგრად. ხო, ვიცი, მითხრა მამა. და რა გინდოდა? უნდა მაპატიო რა ყველაფერი რაც გავაკეთე. გაპატიე. მართლა? ხო, აღარ სამის გახსენებ. ხო რა. ბაზარი არა. აცები აურიე რა, მაგრამ ჩემი ცოლი ხარ. ხო და რო ადგები გავქორწინდეთ. რა? საბარაგე გონა რომ მოვიდოდი და შეგირიგდებოდი, ხო? რა და გავქორწინდე, შენ გიჟი ხო ახლა? მომისმინე, ახლა ყვირილი არ დაიწყო, ესე ჯობია. ვისთვის? შენთვის და იმ სირისთვის, არა? რა? ხო, შენ გონი არ ვიცი, ხო, ვიღაცასთან ერთად რო დაძრები. მომისმინე, შენი საქმე არ არის. აბა ვისი საქმეა, ვისი? ისია და ჩემი. და აღარ ვართ მე და შენ ცოლ-ქმარი. მე თქვენ განახებთ განქორწინებას. აი ნახავ შენ. მოკლედ მე ხო წავედი. და ადგებით თუ არა განქორწინდეთ. რა უნდა განქორწინდეთ? ვიღაც ტიპით ხარ, გატაცებული და ეგრე დამთავრდება შენ გონია? რას მოდიოდი საერთოდ? იმას რომ შენი ქმარი ვარ, უნდა გაიგო. აღარ ვარ შენი ცოლი, გაიგე ერთხელ და სამუდამოდ წავედი მე. თქვენ თუ არ დაგაკრავთ ერთმანეთზე, თქვენი დედა მოვთხან მე თქვენი. შევეცი. ლევანი, ხო? კი. ერთი წუთი საქმე აქვს რა. რა ხდება? ერთი წუთი. აი, ხო, ვიცი რომ ერთხელ შევწდი. გიხვეწები გაელაპარაკე რა. მოკლედ რაღაც პატარა დავალებასეული მინდა რომ მოგცეთ. კი ბატონო. ეხლა რა ხდება? შენ ჟურნალისტური გამოცდილება დაგჭირდება ხათი. კითხე შენ ცოლს. რა ხდება გოგო? აი ეგრე ზის მთელი დღეა კარუჟლუსავით და ჩასისინებს მას ტელეფონს. რა საკეთებ გოგო მაგალითად? ხო ლევან. სათხარ. სახლში შენ? შევხვდით რა საქმე? მოხდა რამე? სალაპარაკო შევხვდით.